მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ კარ პარკინგის ვიდეოს. ხო და დღეს არის ბედობა, ყველას გილოცავთ. ეს არის 2026 წლის პირველი ვიდეო და ეს არის რა ეს არის? ცოტა დავიხალე. ხო და მოკლედ გადავიღებთ ფულის აგროვებას, ეს არის მე მგონი დღე მეათე, თუ არ ვცდები მეათეა. ხო და დღევანდელ ვიდეოში ჩვენ გვყავს ალემი, ეს არის. მოგესალმებით მეგობრებო ყველას. ხო და მოკლედ დავიწყოთ რა. ოხ მეგობრებო, ესე მოვედი და წინაზე კომენტარებში ამიწერა ერთ-ერთმა, რომ თუ არ მე მგონი BMW M5 დაწერა პროსტა და ალბათ იგულისხმა რომ BMW M5 იყიდეო, ხო და რა თქმა უნდა ჩვენ მოვედით მანქანების შესაძენად და იქ გერდგა ჩვენი BMW M5. წამო ეხა მივიდეთ. იმედია ეს BMW M5 არ ვცდები, ხო? ეს BMW 5. აუ უთა რა ნახე რა ფერზე, აუ ბორბლები რა ძეზა. იმენა ბულდოგია გეფიცები შეხედე. გამარჯობა, თქვენ ყიდეთ ამ M5-ს? კი, შვილო, მე ვყიდი. ხო და რამდენში გამატანთ, რავი, ამ მანქანას? რამდენ შვილ და 100,000 წაიღე რა მეჩქარება. 100,000 წავიღოთ მეგობრებო. კაი, მინდა ძმო, მიმყავს ეგრევე. კაი შვილო, საქართველოზე გადმომიცხე რა. აჰა, აი, ეგ არისო. ჩვენ დაგვსა 900,000. იგე რა მანქანაა? იყიდება ვაფშე? წამო, რავი, გამოვკეტ თან BMW რა, რავი. თუ ყიდის, კითხოთ, იქნება არ ყიდის, პროსტა ტაქსისტია, რავი. ჩემო ძმა, ამ მანქანას იყიდი? კი, ხო და რამდენში ყიდი, რავი, რომ მითხრა, რავი, თუ რავი. ალბათ ისე ვყიდი 50,000-ში, მაგრამ 30,000-ში მოგცემ, უფრო რაღაც 30. თან ეს მანქანა ალბათ ისე ნახატები რო არ ქონდეს, ალბათ 15 ევრებო ნათი და ნახატები აქვს და კაია. მერე ამას ჩემალას კიდე მოვახატინებ უფრო და იმენა მაგარი იქნება. კაი, მოკლედ ამასაც წავიყვან ბარემ და ორ მანქანას წავიყვან რა. კარგით, ხო და ეს მანქანა ჯერ იყოს, ჯერ იმ M5-ს წავიყვან და მერე წავიყვან ამას, კაი? კაი, კაი. კაი, მეგობრებო, ორი შენაზენი ავაკეთებთ, მშვენიერია. აუ, ეს ნახე რა ბულდოგია. რაღაცა BMW არის, თან მოხატულიც არის და ნუ, კაი, ნორმალურია, რავი. ამ წავიყვან ჩვენი ბულდოგი. უჰუჰუჰუ. ამას მერე ჯემალა შევახატინებ მეთქი. მეხანიკა რა. სპიდს ავუწევ. ეს მანქანა ვაფშე ჩემთვის ხო არ დავიტოვო, ნახე რა ოქროა იმენ. იმენა გიჟობაა ჩემი. ამას უეჭველი ზამთრის ბორბლები უყენია, არ ცურავს. ხო, არ ცურავს. ცურავს რა. არ იმას შვება რა, დრიფტავს მოკლედ. კაი, წავიდეთ ახლა ჩვენ გარაჟში. ნუ ჯემალა ჯერ არა, გაციებულია და მერე მოვა და ამას იმას იზამს. თან მეგობრებო, პრობლემაც არ აქვს, ჩვენ არც ის არის, რა ქვია, არც მიჭეჭყილია, იმენა მზად არის რა. აგერ არის ჩვენი სახელოსნო. ამას ეხლა ამას დიდი არაფერი დაზიანება არ აქვს. ამას გარეთვე დავაყენებ. მოიცა, აი ზემოთ ავუწევ და ზემოთვე ვაყენებ აი აქ. ვიღაცას ველო, აი ეს მე მგონი ჯემალას ველოსიპედია. ერთით მოდიოდა ხოლმე, კაი. ხო არ დაგორდება? არა, არ დაგორდება. მაგრამ ეხლა BMW-ს მოსაყვანად რა ვქნათ? აუ, იმ კაცს რო დავუკავშირდე ნომერი მაქვს მე მგონი მაგის და წამოიყვანოს იქნება. გამარჯობა, თქვენ ახართ ხო ის მოხატული BMW რო ისა გიყიდეთ რა? ვიყიდე. კი, მე ვარ. აუ ხო და მოსვლას ვერ ვახერხებ და რომ მომიყვანოთ ეხა მისამართს ჩაგიგდებ და რომ მომიყვანოთ და მაგაში აი 10,000 დაგიმატებთ კიდე რა. აა ის ადგილზე მოსვლას ვერ ახერხებ? ხო, რავი, შეძლებთ? 10,000 დაგიმატებთ რა მოსვლისას. კი, რა პრობლემაა? კარგით, ძალიან დიდი მადლობა. ვაი მეგობრებო, გადავრჩი, ეხა ჩავგდე. აი აგერ არის მიჩვენებს, უკვე მოსლულია, ვა, რა მალე მოვიდა. ხო და მე მგონი აი მოვიდა, სადაც აი არის მოვიდა. მადლობა ძმაო, გაიხარე. აი აი წინ აი პატარათი ნაკაწრი მე მგონი და მერე რა. აი ძალიან დიდი მადლობა და ქეშად მოგცე თუ გადმოგირიცხო. გადმომირიცხე, არ მეჩქარებ ჯერ. საქართველოზე თუ თბილისზე? თბილისზე. მაგრამ ეხლა ორივეს ერთად 40,000 გირიცხავ რა. მანქანის ფასი და 10,000 დამატების მოყანის. ეგ არის სულ. ჩვენ გვაქვს ეხლა 860,000 ნახვამდის. ნახვამდის. ჩვენ დავრჩა, ხო, ის 100,000-ზე და ეს 40, 180, ხო, 860,000 დაგვრჩა მოკლედ. მე მგონი ძალიან კაი შენაძენები გავაკეთეთ, აგერ ეს ჩვენი ეს BMW, თან ის არის, რა ქვია, მოხატული და აი ეს ბულდოგი. ამას ნომრებზე არაფერი არ უწერია და მე ნომრებსაც მივაკრავ. იმ მანქანასაც არ აქვს ნომრები საერთოდ ისაც არ აქვს. კაი, არა უშავს. ამას გაკეთება მოუწევს, ცოტა მიტმულია იქით. ხო და მოკლედ, ჯერ არ დავამთავრებთ ვიდეოს, ეს პატარა არ არის. ეხლა უნდა ვნახო ალე მეთქი და სად ბიჭ, სად ხარ? ალე მოდი, აქ რა გინდა? რითი მოხვედი, ტაქსით მოხვედი? ხო, ეხა მოვედი, მეთქი რა ხდება, ჩემალა ხო არ მასულა? არა ბიჭო, ნახე რა შენაძენები გავაკეთე, ბულდოგი ვიყიდე და ეს BMW. ხო, არ ვარა. მე კიდე ჩემი მანქანა ბიჭო, გურიაში დავტოვე რა და ტაქსით წამოვედი რა. ვაიმე, რა ტაქსით? მარშრუტკით წამოხვიდოდი გურიიდან და ტაქსით აქ მოხვიდოდი მერე ალბათ. ხო, იმიტომ რომ ხო, ტაქსი ბიჭო გურიიდან ერთი 1000 დოლარს მოგვთხოვდა, კაი რა. ხო და ნახე, ეს დამიჯდა 100,000 და ის 30,000, მაგრამ მისმას ვეღარ მოახერხე და 10,000 გადაურიცხე რა და მომიყვანა ადგილზე. ეხლა მაგ მაგარი მანქანებია. წამო ბიჭო, გავიტასაოთ ამითი, წამო ეს დამიჯექი გვერდზე ბულდოგით. მერე ეგეც გავტესტოთ. ხო, სად არის მოიცით? გვერდზე დაჯექი. უ ნახე რა უქოროა. ამას ბიჭო ჯემალას რო იმას ვიზამ. იმენა მაგრა მოხოდავს ჯემალა ამას, ხო იცი? ვაჯდებ მანქანას, ჩაკეტილი რა. ჩაკეტილი? აი ეგ არის რო დაჯექი. ვაიმე შემთხვევით გამოვრთი მანქანა. წავედით აბა. ნახოთ როგორ დადის. ამას ზამთრის საბურავები უყენია და ის არ ვიცი. ჯერ ეს გავტესტოთ და მერე ის გავტესტოთ. ბიჭო ეს ჯერ კარგად ვერ დადის ეხა ჯემალას რომ მივუყვან მერე გააკეთებს იმენა ძალიან მაგრა. უპა, კარგადაც დრიფტაობს. აი, არა, ანუ ცოტა ნელა დადის, მაგრამ ჯემალა რო ხელს შეავლებს ამას, იმენა სო ეგ არის. ამას ბენზინი არ სჭირდება. ხო? მგონი არ სჭირდება. არ კაი BMW-ია, წამო ეხა მივიყვანოთ ადგილზე. წავიდეთ იქანი და მერე ისიც გავტესტოთ რა. იმედია მოგეწონათ ხალხო ჩვენი შენა რა იყო? ო ბიჭო რა უთხრა? აუ ნახე რა მივჭეჭე, აუ რა კვესტი ვარ ჩემია. კარები მივჭეჭე? უკან მიდივარ. არა, კარებზე არ მიმიჭეჭყია, წინ მივჭეჭყე. კაი, არა უშავს, ჯემალა გააკეთებს მაინც. ბიჭო, იმენა არაფერი სჭირდა და გავაფუჭე მაინც რა. მე არა უშავს გააკეთებს მერე ისე და ერთი ჩემის უნდა ჩამოუყვანო რაღაც ნაკაცდებია და. ეს მანქანა სად არის? მე. მანქანა სად არის? ბიჭო, მოიპარეს? მე არ ვიცი, სად არის? ადგილზე მიჩვენებს, რომ სადღაც იქითაა, ბიჭო, აი ეგერ მაპზე ვხედავ. სად არის? ჩაჯერ, ბიჭო, მოდი, ჩაჯერ. წამო ბიჭო, არ მოიპარა. ვიღაცა მოიპარა, მე გაიტაცა. არა, მაპზე ვხედავ, რომ იქით არის, აი მაპი კიდევ კაი გვაქვს, მაპი დავამონტაჟე ეხლა ხალხნო და მაპი აი GPS-ი ჩადებული მქონდა. GPS-ი აქვს ამ მანქანას, ბიჭო, ხო? სადღაც აქ არის. მანქანას კი რა უნდა? არ წამოსა. სად არის? სად არის ბიჭო მე? გაქვს რა? მიჩვენებს რომ აქ არის. რა არ არის აქ? აი ზუსტად. გაჩერ, გადმოვალ, მე გადმოვალ აბა. მიდი აბა. აი აქ მიჩვენებს, რომ აი აქ მიჩვენებს, რომ აქ არის, მაგრამ არ არის აქ. მეც ეგრე მიჩვენებს, ძმა, სად არის ძმა? აქეთ ხო? მანქანა მოგვპარეს ბიჭო. მოდი არ წამ დაჯე. დამაჯერე. მოდი დაჯე იქ. აი მიჩვენებს, რომ აი სადღაც იქ არის. მოდი დაჯე. მიჩვენებს, რომ აი სადღაც აი აქ არის, აი აქ, მაგრამ არ არის. მეც ეგრე მიჩვენებს. აუ ჰაერშია? ჰაერშია მე. რა მაცინებს ძმა 40,000 ტყუილად გადავიხადე? სერიაში აუცილებლად უნდა. მოკლედ აქ მორჩება ეს ეპიზოდი. ეს მანქანას ვნახავთ სად არის, ვინ მოგვპარავს საერთოდ. და მოკლედ აქ მორჩება ჩვენი ეპიზოდი. იმედია მოგეწონა ჩვენი შენაძენები, ანუ შენაძენი ან შენაძენები. შენაძენები, ხო, შენაძენს, იმიტომ რომ ვიძახ შეიძლება ის მანქანა აღარ გვყავდეს მეორე. ხო და მოკლედ აქ მორჩებით, შემდეგ სერიაში დაგახვედრებთ ამ ორ მანქანას, იმედია ორ მანქანას გაკეთებულს, გაწკრიალებულს, ხო და მოკლედ აქ მორჩება ჩვენი ვიდეო, აბა ჰე და აბა ჰო, კარგად. ნახვამდის მეგობრებო.